უძრავი ქონები შეძენამდე საჭიროა მთელი რიგი ინფორმაციების მოძიება. ვინ ააშენა ან აშენებს კონკრეტულ შენობა ნაგებობას, როგორია მშენებელი კომპანიის იურიდიული ფორმა, მათთან საქმიანი ურთიერთობის დაჭერის მომენტიდან როგორია კომპანიის წარმომადგენლების უკუკავშირი, რამდენად მარტივი არის მათთან კომუნიკაცია, ვინაიდან სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობის პერიოდში კომუნიკაციის მარტივ შესაძლებლობას დიდი მნიშვნელობა აქვს. შენებარე ობიექტი დაფინანსებულია თუ არა რომელიმე ბანკისგან, ან აქვს თუ არა საპარტნიორო ხელშეკრულება გაფორმებული, რაც გულისხმობს 10, 15 და 20 წლიან იპოთეკურ სესხებს მყიდველის მხრიდან მხოლოდ პირადობის მოწმობის წარდგენის საფუძველზე. რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს მყიდველი მოვალეთა რეესტრში რეგისტრირებული, ან არ უნდა ჰქონდეს ბანკთან სხვა სესხი გაპრობლემებული. მყიდველმა უნდა მოიძიოს კომპანიის Facebook გვერდი და უნდა გადაამოწმოს სოციალურ ქსელთან ერთად აქვს თუ არა ოფიციალური ვებ გვერდი. აუცილებელია გაეცნოს სოციალურ და ვებ გვერდზე განთავსებულ ინფორმაციას კომპანიის შესახებ. აუცილებელია მყიდველმა მოიძიოს დამატებითი ინფორმაცია კონკრეტულად რა პროექტები აქვს აღნიშნულ კომპანიას ან ადამიანების გუნდს განხორციელებული, აქ თუ არა საგადასახადო კუთხით რაიმე პრობლემები. აუცილებელია არქიტექტურის სამსახურში გადამოწმდეს მიწის საკადასტრო კოდზე, სადაც განთავსებულია მყიდველის მიერ შერჩეული უძრავი ქონება, გაცემულია თუ არა მშენებლობის ნებართვა, შეთანხმებულია თუ არა პროექტი. ყოველივე საჭიროა იმისთვის, რომ მყიდველმა ზუსტად იცოდეს, რამდენად სამართლებრივი ჩარჩოების დაცვით მიმდინარეობს შენებლობა. უძრავი ქონების შეძენამდე მომხმარებელმა უცვლოდ უნდა დაადგინოს, აქვს თუ არა კომპანიას იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში ეგრეთ წოდებული განშლა რეგისტრირებული. ამ კუთხით საკანონმდებლო დონეზე მყიდველების ინტერესების დაცვისათვის საინტერესო სიახლე ამოქმედდა. ადრე შეპესეებს ექსკლუზიური უფლება ჰქონდათ, შეეძლოთ უძრავი ქონება პირდაპირ რეგისტრირებული განშლის ოქმიდან გაიყიდათ, რაც იმას ნიშნავდა, რომ შენობა ნაგებობაში შემავალი ინდივიდუალური ფართების ჯერ კომპანიის სახელზე რეგისტრაცია, ანუ ამ მონაწერის მომზადება არ იყო აუცილებელი. 2024 წლის 26 მარტიდან კანონმდებლობა გამკაცდა, კომპანიები ვალდებულები გახდნენ ჯერ ამ მონაწერები დაარეგისტრონ და შემდეგ რეგისტრირებული ამ მონაწერების საფუძველზე გაასხვისონ უძრავი ქონებები. თუ პირველად გაქვთ შეხება დეველოპერულ კომპანიებთან და ზემოთ მოყვანილი საკითხები თქვენთვის არ არის ნაცნობი, გირჩევთ მხოლოდ პროფესიონალთან ერთად გაიაროთ ყველა საკითხი, რომელიც სამშენებლო კომპანიის შერჩევაში დაგეხმარებათ, რათა რისკები იყოს ყიდველის მხრიდან მაქსიმალურად დაცული.